14 იანვარს კი ქართული თეატრის დღე აღინიშნება. თეატრი არის ის ერთ-ერთი სივრცე, სადაც ქვეყანაში მიმდინარე სოციალური თუ პოლიტიკური ვითარება პირდაპირ ნირიბად პოულობს გამოხატვის სხვადასხვა ფორმას. როგორია ქართული თეატრი, რამდენად არის ის სიახლეებისთვის და ექსპერიმენტებისთვის მზად და როგორ შეიძლება თეატრალური საზოგადოების ზრდა სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. პირველი სტუმარი კი იქნება ტატო ჩანგელია. თეატრმცოდნე ტატო, საღამოშიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. სალამი, კარგად მესმის, თქვენ თუ გესმით ჩემი? ჩვენ ძალიან კარგად. ტატო, დავიწყოთ მოკლედ დღევანდელ აი ამ პირველ ჰეშტეგზე საუბარი. დღეს ქართული თეატრის დღე, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს და საინტერესოა რა გამოარჩევს ქართულ თეატრს მსოფლიოს სხვა თეატრებისგან და რა ნიშნებით იცნობა ის აი ამ ესე ვთქვათ მოკლე მიმოხილვით, რომ დავიწყოთ დღეს საუბარი. სალამი, პირველ რიგში მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და სულ სხვა თემით დავიწყო ლაპარაკი. ძალიან მოკლედ სოლიდარობა მინდა გამოვხატო ბატო ბათუმელი აქტივისტების მიმართ, რომლებიც იბრძვიან თავიანთი ქალაქისთვის. საუბარი მაგრივეირას პროექტზე, მებრძოლ აქტივისტებზე. რაც შეეხება ჩვენს თემას და ქართულ თეატრს, ქართული თეატრი გილოცავთ, ვისაც ვინც აღნიშნავს ამ დღეს თუ რამე აღსანიშნავი, გილოცავთ 14 იანვარს ქართული თეატრის დღეს. ქართულ თეატრს თავის ესე ვთქვათ ნიშა, როგორც ასეთი სტრუქტურული ნიშა არ გააჩნია. მას არა აქვს რაღაცა თავისი დამოუკიდებელი ენა, რომლითაც ის გამოიცნობა. სწორედ ეს შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ესეც გარკვეულწილად არის ქართული თეატრის პრობლემა და ის რაღაც მხრივ ვერ პოულობს აი ამ დიდ სათეატრო ტრადიციებში და დიდ სათეატრო ქვეყნებთან უშუალო კონტაქტს. თუმცაღა არის რაღაცა თავის დროზეც თუნდაც მე-19 საუკუნის ბოლოს და მე-20 საუკუნის დასაწყისში იყო ამის ნიშნები და შეინიშნებოდა ამის ნიშნები, თუმცა მე ჩვენ დაგვემთხვა საბჭოთა კავშირი, როცა ყველაფერი დაექვემდებარა რაღაც მხრივ ერთ ენას, ერთ ენობრივ ქსოვილს და შესაბამისად შეწყდა ეს პროცესი ქართული ეროვნული იდენტური სათეატრო ენის შექმნისა. შემდეგ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ეს პროცესი არ წასულა, ასე ვთქვათ, არ ყოფილა არავითარი მცდელობა იმისა, რომ ეს პროცესი განახლებულიყო. და ეხლა კი დგავართ ჩვენ რეალურად იმ გამოწვევის წინაშე, როცა ქართულმა თეატრმა რაღაცა თავისი უნდა თქვას, რაღაცა ახალი უნდა თქვას და უნდა დააფიქსიროს. ტატო, სოციალურ და პოლიტიკური ვითარება და რეალობა აღნიშნეთ ჩვენ თემის წარდგენის დროს. საინტერესოა დღეს რა შეიძლება ვთქვათ ქართული თეატრის შესახებ, რამდენად ასახავს ის ქვეყანაში მიმდინარე სოციალურ მოვლენებს და რამდენად ეხმიანება ასე ვთქვათ ამ მოვლენებს. ისიც რა არის, ეს არის საკმაოდ დიდი და ფართო თემა, გადაცემაც არ იყოფა ერთი. ცხადია თეატრის მოვალეობა თავშივე რაღაც მხრივ ერთ-ერთი მთავრის მოვალეობა სწორედ არის ის, რომ მოქმედოს აქ და ახლა, ანუ რეფლექსირება მოახდინოს პოლიტიკურ სოციალურ მდგომარეობასთან მიმართებაში და რაც არის ცხადია, ამის ნიშნები არის, მაგრამ უმეტესწილად, ნუ არის რაღაცა გამონაკლისები, მაგრამ უმეტესწილად ხდება არასწორად არტიკულირება თემებისადმი, ცოტა ისეთი თემა არის კომპლექსური, ასე ვთქვათ, ხო? ხო, არ არის მნიშვნელოვანი მხოლოდ ის, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ სოციალურ თემებზე, ხო, პოლიტიკურ თემებზე. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ თეატრიდან, ყოველ შემთხვევაში ვილაპარაკოთ საკმაოდ ისე ჩამოყალიბებულად, სწორად არტიკულირებულად რაღაც სოციალურ თემებზე, ისე როგორც ამაზე ალაპარაკობს პოლიტიკა, ხო, ვთქვათ, არც მართველი კლასი, არც ოპოზიციური პარტია. რაღაც ხრი თეატრი უნდა იყოს ხალხზე ორიენტირებული, რომელიც ხალხს მიცემს საკითხისადმი სხვანაირად შეხედვის უნარს, თუ სწორად ჩამომაყალიბე არ ვიცი. და ამ კუთხით გარკვეულწილად ნიშნები არის, მაგრამ საბოლოო ფორიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, ქართული თეატრი დღეს ვერ პასუხობს იმ თავარ გამოწვევას, რაც აქვს. თან მნიშვნელოვანია რა, რომ ხო, რეალურად ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ ეპოქაში, როცა მედია ბატონობის ეპოქაში ცხოვრობთ, ხო? როცა დღეს თუ ადრე პოლიტიკოსი ჭირდებოდა საკუთარი თავის წარმოებისთვის ხელოვანი, ეხლა ყველაფერი შეცვლილია და პოლიტიკოსი თავად შედის ხელოვნების ველში და თავად ხდება ასე ვთქვათ ხელოვანი არტისტი, ხო? კი, მოთამაშე ფიგურა სხვადასხვა სცენაზე შეიძლება ითქვას გადატანით.
კი, რა თეატრი ჩვეულებრივ თეატრი მოიპარა, ეს უხეშად თქვა პოლიტიკამ, პოლიტიკოსია მსახიობი, მისი ტრიბუნა არის ტელევიზია, მაყურებელია ხალხი, ანუ ამორჩეველია, ყველანაირ ნორმებს აკმაყოფილებს ხო თეატრისა პოლიტიკა. და ამ პირობებში მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების მხრიდან თეატრისადმი ინტერესი ნელდება. Da am pirobebshi me ufikrop rom kartulma teatrma zustad rats unda daisakhos dges ak da akhla nishnat storet akidan gamozroma stori da saintereso enobrivi ksovilebis shekna rom upro saintereso upro mzapri da upro mimzidveli ikos dges tato sanam gamosavaze gadavat autslebat unda kitkhot chagekitkhot tkenis nebartvit საინტერესო არის ის, რომ თქვათ თქვენ ახსენეთ რიგი საჭიროებები. ერთ-ერთი შეიძლება იყოს ისიც, რომ ქართულ თეატრს შეიძლება რაღაცა ფორმით სიახლეების მიღება უჭირდეს, ან ამ სიახლეებისგან დისტანცირდებოდეს. მე საუბრობ თქვათ რაღაც კონკრეტულ შინაარსებზე, ტექსტებზე, თუნდაც გამომხატველობით ფორმაზე, აი თქვენ თქვით ის კონკრეტული ესე ვთქვათ სიტყვა, ენა, რომლითაც ის ესაუბრება საკუთარ მაყურებელს. თუ არსებობს რაღაც ესეთი საჭიროებები დღევანდელ თეატრში და რა განაპირობებს იმას, რომ ხშირ შემთხვევაში დისტანცირებულია თეატრი ამ სიახლეების მიმართ. მე ვფიქრობ, რომ თეატრი ჩაიკეტა საკმაოდ და ის გახდა რაღაცა ვიწრო წრე, ფაქტობრივად დღესო შევხედოთ, მაყურებელი არ არსებობს და თეატრალურ დისკუსიებს აწარმოებენ თეატრის თანამშრომლები, რეჟისორები, სახიობები და ასე შემდეგ. ფაქტობრივად მაყურებელი არ ყავს ხო თეატრს. აქედან გამომდინარე, აი ამ ჩაკეტილობამ, ამ ვიწრო წრეში ყოფნამ, რომ დღეს ამ ვიწრო წრეში ყოფნამ რეალურად გამოიწვია ის, რაც რვის წინაშე დღეს არის ქართული თეატრი. და მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ თქვენს კითხვას კარგად ვერ მივხვდი, პირველ ნაწილს ცოტა არ იყოს გამემეორებ. აი მე ვსაუბრობ იმაზე, იმ გაუცხობებზე და თქვა მიუმღებლობაზე, რაც გულისხმობს კონკრეტული რაღაცა ტექსტების, აი სოციალური სატკივარის თუნდაც, აი სადად, აი დადგმის ხერხები თუნდაც, ან რაღაც ტექნოლოგიური სიახლეები, რომელიც თქვა საზოგადოება ამბობს, რომ ეს აკლიან ან არ არიან ისევ თეატრი არის რაღაცა წრეში, როგორც თქვენ ახსენეთ და თქვა ამ რაღაცა სიახლეები თქვა 21 საუკუნეში ამ რაღაცა ინოვაციური მიდგომების მიუმღებლობა რით არის განპირობებული, ეს იყო თქვა ჩემი კითხვის ძირითადი ნაწილი. არა, მე მგონია რომ ეს ცოტა უკანა პლანი ამ ყველაფერს და წინა პლანი არის სულ სხვა რაღაცა, ხო? თუ რა აინტერესებს რეჟისორებს, როცა სპექტაკლებს გამენ, ხო, ეს ძირითადად მე ყოველ შემთხვევაში შტაბიშტელება მრჩება, როცა სპექტაკლების ანახავად მივდივარ, რომ ეს არის რაღაცა კონკრეტული საზოგადოების ჯგუფებისთვის დადგმული სპექტაკლები, სადაც რეჟისორს არაფრის თქმა არ უნდა ფაქტობრივად რაღაცა გაუგება რაღაცებს აკეთებს, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ მიმღებლობაზე თუ მარი საუბარი, პირველ რიგში ორიენტირი უნდა გქონდეს შემქმნელს ხალხზე, და როცა აკეთებს ასე ვთქვათ სპექტაკლს, რაღაცა სახელოვნებო ნაწარმს, უნდა ითვალისწინებდეს გარკვეულწილად ხალხს, ანუ ვისაც ეკონტაქტება, ხო? და ეს არ ჩანს ქართულ თეატრში, ასე ვთქვათ, ქართული თეატრი დღეს ყველაზე მეტად ემალება ხალხს, არადა ყველაზე მეტად, სწორედ რომ ხალხი უნდა დავიყენოთ ჩვენს მეგობრად, იმიტომ რომ თეატრი თუ არსებობს, იმიტომ არსებობს, რომ ის გარკვეულწილად კომუნიკაციის მაწარმოებელია სწორედ ხალხთან. დათო, თქვენ აღნიშნეთ კიდეც, რომ დღესდღეობით თეატრი ჩაიკეტა, ის არის ვიწრო წრისთვის ხელმისაწვდომი და ამის პარალელურად ონლაინ პლატფორმა სიტყვების ინიციატივით Facebook ჯგუფი თეატრი შეიქმნა და ამ ჯგუფის აღწერაში ვკითხულობთ, რომ ის შეიქმნა არსებული კრიზისის გადალახვის საჭიროებით. რომ მოგვიყვეთ ამ ჯგუფის შესახებ, მიზნების შესახებ და კონკრეტულად რა კრიზისი შეიძლება იგულისხმებოდეს ამ ჯგუფის შექმნის მიღმა და როგორ შეიძლება ეს კრიზისი გადაიჭრას. კრიზისი არაიმდენად რამდენადაც უმოქმედობა, იმიტომ რომ ჩვენ დღეს თუ რამე გვჭირდება ყველაზე მეტად გვჭირდება სწორედაც მოქმედება, ხო, საქმის კეთება, რაღაცა სიკეთის გაღება. ეს ჯგუფი შეიქმნა რამდენიმე დღის წინ შევქმნით მე და ჩემმა მეგობრებმა და საკმაოდ აქტიურად ხელმძღვანელობდა, როგორც ნახავთ, საკმაოდ აქტიურია ჯგუფიც. შეიქმნა იქიდან გამომდინარე, რომ დღეს ქართულ თეატრში არ არსებობს არავითარი კრიტიკული სადისკუსიო სააზრო პლატფორმა. შესაბამისად, ჩვენ ძალიან გვინდოდა, რომ მსგავსი პლატფორმა შეგვექმნა, ამავე დროს ამ პლატფორმის გარშემო გაგვაერთიანებინა სხვადასხვა ტექსტები, სხვადასხვა სახელოვნებო ტექსტები, სამეცნიერო ტექსტები, რათა რაღაცნაირად პროცესი შეიქმნას, რომ ეს სივრცე გაიზარდოს, როგორც მაყურებელი, მსახიობი, რეჟისორი, თეატრცოდნე,
რაცა ერთობლივი სიმცე რო იყოს, სადაც ერთმანეთს სხვადასხვა ჯგუფები გადაკვეთენ და ერთმანეთის გაზრდაზე იზრუნებენ. ამ ჯგუფის ჩამოყალიბების მთავარი მიზეზი სწორედ ეს იყო, ის რომ საკმაოდ ჩაკეტილია ქართული თეატრი და მას ასე ვთქვათ გასვლა სჭირდება, ფართოდ გასვლა სჭირდება და ჩვენი თავშივე მიზანი არის ის რომ და მუდმივად ეს იქნება ჩვენი მიზანი რომ გავზარდოთ სივრცე რაც შეიძლება, რაც შეიძლება მეტი ცოდნა შემოვიტანოთ სივრცეში და რაც შეიძლება ნაკლებად ვიძალადოთ სიმართლეზე, იმიტომ რომ დღეს ქართულ თეატრში ძირითადად ძალადობენ სიმართლეზე და სიმართლეზე ძალადობა ჩვენთვის ნიშნავს საკუთარ თავზე ძალადობას. და შესაბამისად ჩვენი იმდენად გვიყვარს ამ ჯგუფის წევრებს ჩვენი თავი, რომ არ შეგვიძლია სიმართლეზე ვიძალადოთ, შესაბამისად ნიდა ესეთ ნამდვილ ფაქტად ბოლო კითხვით გადმოვალ თქვენთან სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერაზე უნდა ვისაუბროთ, ბუნებრივია. რაღაც ვათახედვით, თქვათ, რამდენად ქმედითია, ხო, შესაბამისი სამინისტროს მიერ სწორედ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, ამ შემთხვევაში თეატრის მხარდამჭერა, მისი გამრავალფეროვნება და თქვენი აზრიც მაინტერესებს შემდეგზე, ანუ ხშირად მუსირებს ეს აზრი და საუბრობენ, რომ რაც უფრო ნაკლებად იქნება, თქვათ, თეატრი დაკავშირებული სახელმწიფოსთან, მით უფრო მეტად თავისუფალი და კრიტიკული იქნება. აი ამ მოსაზრებაზე თქვენი პოზიცია, თქვენი შეხედულება როგორია და ამით დავასრულოთ დღევანდელი საუბარი თეატრის, ქართული თეატრის შესახებ. აი ბოლო ნაწილიდან რომ დავიწყოთ, ჩვენ გვაქვს დასავლეთი, ხო, მაგალითად, რომ თქვათ გერმანია, სადაც თეატრებს აფინანსებს სახელმწიფო, მაგრამ თეატრები, ასე ვთქვათ, საკმაოდ კრიტიკულები არიან სახელმწიფოს მიმართ. ჩვენ შემთხვევაში როგორ არის, რომ რაღაცნაირად ხარკს უხდი სახელმწიფო თეატრებს, რაღაც ვალდებულება ჩდება, რომ თუ მე სახელმწიფო მაფინანსებს, არა დაიწყო ჩვეულებრივი ფაქტია, ხო, რომ სახელმწიფო უნდა დააფინანსოს თეატრი, აბა ვინ უნდა დააფინანსოს, არა? და სახელმწიფო თუ აფინანსებს თეატრს და ეს თეატრიც ფიქრობს ისე რომ ანუ მას არ აქვს უფლება, რომ სახელმწიფო თუ პოლიტიკა და დღის წესრიგი გააკრიტიკოს, ხო? რაც მე ვფიქრობ სისულელია. რაც შეეხება დაფინანსების საკითხს, ეს დაფინანსების საკითხი ცოტა ისეთი კომპლექსური და რაღაცილად ასაცილოა, იმიტომ რომ არის ბიუჯეტი თანხა, რომელიც რაღაცნაირად უნდა გაიცეს. და ჩვენი კულტურის სამინისტრო ხელმძღვანელობს ძალიან ესეთი გაგებით, რომ ვალდებულების მიზნით ხდება ამ ფულების გაცემა, ხო? რა ფინანსდება, როგორ ფინანსდება, ამას ფაქტობრივად არავინ არ კურირებს და არის რაღაცა გვაროვნულ ფეოდალურ ნაცდობობის წრეზე მორგებული ამბავი, ესეც ფაქტობრივად. ამ ხრივაც, რა თქმა უნდა, შესასვლელია ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ კომუნიკაციას კულტურის სამინისტროსთან, რადგანაც გვაქვს რამდენიმე პროექტი, რომ რაღაცა კონსტრუქციულად ვმუშაობთ ამ პროექტებზე, ვამუშაობთ ამ პროექტებს და შესაბამისად შემდეგში ვფიქრობთ, რომ ეს პროექტები წარმოდგინოთ კულტურის სამინისტროს, რადგანაც დიახ, კულტურის სამინისტროს პრეროგატივა ის, რომ განავითაროს ეს სფერო, ჩადოს ფული ამ სფეროში და რაც შეიძლება მეტი კარგი საქმე აკეთოს და იყოს ორიენტირებული იმაზე, თუ რას აფინანსებს, ხო? კულტურის სამინისტრო დღეს არ ინტერესდება იმით, რასაც აფინანსებს და ესე არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს არაკონსტრუქციული ქმედებაა და ხარდია ვერაფერი სასიკეთეს ვერ მოგვიტანს. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ თქვენს გეგმებში, ჩვენს მაყურებელს, ვინც ახლა გვიყურებს, შევახსენებ, რომ ტატო ჩაგელია თეატრმცოდნე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.